Thank you.
შემდეგი კომპოზიცია დაიწერა, როდესაც მაიკ ჯექსონი გარდაიცვალა. თავდაპირველად მინდოდა დამეუფლია უბრალოდ მაიკ ჯექსონი. მაგრამ მე გამოიცა ბრავო რეკორდში ალბომი, სადაც მირჩიეს და ცოტა გადააკეთეს და დაარქვეს მე, მოწყენილი ნოტები და ჩემი პროექტი. He blew notes in my baby brain.
ვიყავით ერთ ადგილზე, სადაც იყო ახლოში ეკლესია. სრულიად დავაცხადე მომენტში, როდესაც არეოდები და არც ვიცოდი, არც მახსოვდა რა ისაა, თითქმის ეკლესია იყო დიდი რამდენიმე ზარი და აი ასე თქვა მოვიპარე მუსიკაში.
შემდეგი კომპოზიცია არის სვა ახალი, რაც დავწერთ ჩვენ ახევისა, ყველაზე ახალი. სულ პატარა ისტორია, ჩვენ ძალიან კარგი ადამიანი და მეგობარი ვიჯექით და გეგმავდა წასვლა საფრანგეთში თავის მეგობრებთან ერთად. და მე ვეუბნებით, რას ნახულობდეთ ამ მუზეუმში ან მე წავიდოდით რა რეალის და ბაქსის თამაშ ან რაღაცას ნახავდი, არ მაინტერესებს. როგორ ვაიღოთ აპალო საფრანგეთში ნახავ რაღაზია, რომელიც ჩაცმა გიყვარსო, დუბლები გიყვარსო, ბანძიკი გიყვარსო და ძალიან გაერთობიო. მე ვუთხარი, წავალ მეთქი აუცილებლად, მაგრამ ალბათ უფრო მუსიკით მეთქი. ეს ვილაპარაკეთ მის გამგზავრებაზე საფრანგეთში. ამ მომენტში მე ესე დავინახე, ეს პარიზი კერძოდ ჩვენი ქალაქიდან. შეიძლება ითქვას, რომ უფრო მეტად ესე მიყვარს, ვიდრე რომ წავედი და დავთვალიერო. კომპოზიციას ქვია Rain Paris, ანუ წვიმა პარიზში.
איך עד שסרוב לבא, מנרוק תחסה, ועד באמת גם הוא עצקה פה ביתורו. שהוא צולל לי קואלי דעתו עד שם ספורת לזה. נתן מויבסקי קביע, ארתגו לב, רוגורץ, חלו נמיס מימד, אדם יניס מימד, פאושוס מימד, מאמיס מימד, תדיס מימד, ყველა ფრის მიმართ ჩემი სულიერი მდგომარეობა მინდა გამოხატო, მაგრამ ამ შემთხვევაში ეხება ჩემს უსაყვარლეს მართლა პედაგოგს. ძალიან უსაყვარლესი ადამიანი ყავდა ორი. ერთი აღარავის ჩვენთან ერთად, ეს არის აკაურობის რაღაც. ჩემთვის ყველაზე საყვარელი და ყველაზე სამაყო კაცი თენგიზ ამირეჯიბი. ჩემი აი არ სიტყვა თუ გამოხატავ, თუ ეს კომპოზიცია გამოხატავს, ყველაზე მადლიერი ვისიც ვარ ჩემი სერიოზულ მუსიკალურ კარიერაში, ამ ადამიანთან მისვლის შემდეგ ჩემი პატივისცემა და როგორ ვთქვა, პასუხისგებლობა ასოცირდება ამ ფაქტთან და მის მეუღლესთან. ქალბატონი გომა გოგია, მე ჩვენთან საზოგადოება.
Competencies self idea, everlasting passion, down tower of the scorebis, three scorebis, some living passion, sit was out of the rabbits of the Gitra. Strastia, Sivaruia, Sumpa, and Shantus is passion, Arikado, Wilfa, Yamdo, well, other words, Gulshini, what is it? Thank you.
Thank you.
Allez, nous allons voir. Nous allons voir. Nous allons voir.